მეგობრებო, მოგესალმებით ისევ და ისევ ჩამოვიყვანე ნიკა გორიდან მეხუთე ჯერ. მესამე თუ არა, მეხუთეა? არ ვიცი რომელია. კაროჩე, მომყავს და მომყავს. ისევ ვიმყოფებით CS:GO სკინზე, სადაც ჩვენი უნიკალური პრომოკოდი გახლავთ, სადაც თამაშდება 1400 დოლარიანი სკინები. დეპოზიტის დროს უნდა გამოიყენოთ საუკეთესო პრომოკოდი LC CS:GO, რომელიც მოგცემთ 10%-იან დანამატს და ასევე მინიმალური დეპოზიტი 10 დოლარის შემთხვევაში თქვენ ერთვებით ავტომატურად 1400 დოლარიანი სკინის გათამაშებაში. დეპოზიტს როგორც კი მორჩებით და საიძე თანხა დაგიждდებათ, ესეთი სურათი თუ ამოგიგდოთ, ნიშნავს რომ გილოცავთ და თქვენ მოიგეთ ერთ-ერთი სკინი აქედან, ამ ორიდან. დეპოზიტს ეგრევე? იასნია. მაგარია. აი რომელია? როიალური ბიჭები ვართ ჩვენ და ამიტომ როიალ კეის ვატრიალებთ. ნიხუია სიმევნე. ეს ღირს ის რაც მგონია? კარგია მაინც. ნორმალია. ავედი უცებ 865 დოლარზე მგონი. ანარქია გიყვარს? დავაი. ეხლა რო დანა დააგდოს დოთი. არა, მაგრამ ხელთათმანები და დანა ბიჭო! დავაი. დავარეფრეშოთ ესე. რომელი? მარჯვენა. ეს? ხო. სამვარსკვლავიანი საღა, ბაბის საღა. 1500 დოლარი გვაქვს. დავაი. ბიჭო, ეს ახალი კეისებია და ესე. ესე რომ დანა დააგდოს შენ შემთხვევაში ნაიფ გამოდო. კაი, ეს ძალიან აი შეჩევა. წააგდო კი დანა ჩემ. ეს ძალიან ხუიობა ვქენი 1100 დოლარი დაგვრჩა, მოიცა. ბიჭო, იცი როგორი კეისი მინდა გაურისკო? აქ. აუ, კაიდო. კაი, ეხა ორი გახსენი, სამი და? ეხა ძალიან სასწაული მოხდება. პლუსში ვართ, მითხარ იქ ხო რომ შავი ჭკუიდან გადავედი. კარგი, არა უშავს. ნუ ეგეთ რაღაცებზე ნუ ნერვიულობ პატარა, იმიტომ რომ რევაზი გვყავს აქ უყურე. ოპ. ძლივს იმედია, კაია ძმა. კაი, მოიცა ცოტა. როგორ იცი ხოლმე კამბექები, ჰა? დავასრულებ ვიყავ. დავაი, ეს დავატრიალოთ 270 დოლარის დაბუსტული შანსით და ეს აღარ დავატრიალოთ ცხოვრებაში. ამის დედა შევეც. ეხა მარცხნივ ესე და წავიდა შეჩემა, რა პრობლემაა? ეგეც მიცნობ დოთი ბებე. ხო, არანაირი კაცო, აუ, რა პოზურად წავაგეთ. აა, კარგი, ეს ერთი ცალიც გავუხსნათ გთხოვ, აი შენ თუ პროჭი არა ხარ პრო. აა, ნუ დავაი. რა უცებ თო? დავაი. მოვიგე, წავაგეთ, გავასხეთ. კაი. რევა ძალიან სწრაფად ასხავ ეხლა და ცოტა ნელა. ბიჭო, რას აკეთებ? დარელაქსდი პატარა, დარელაქსდი. აქ რევაზიკო. ვაიმე სამი დანის შანსი. ეს პლუსი ხო არ ხო არ გამომაყლებო. ხო, ორი დანა დავაგეთ და. აი გავედით აქ. ეს რა არის 232 დოლარიანი კეისი. აქ შეჩემა. ჰოლი არის შეჩემა და იმიტომ ეს აღარ გახსნათ არასდროს ამ კეისის დედას შევე. 8 დოლარი ხო ამოუგდე? კი, დავაი. ეხა უყურე 10x ხო ამოუგდე? 660. კაროჩე, იმ ბალა დამუღა, მე ვაქამბექებ, მერე რაღაცა ყლეობას ვაკეთებ და უკან ვბრუნდები. აი ესეთ რაღაცეებს შევდივარ შეჩემა, სამ ცალ ვხსნი, მერე არ უყურებ აპგრეიდში გადავდივარ შეჩემა, მერე ესე 5x ნიშნავს 300 დოლარზე უკან ავდივარ ისევ და მერე ვყლევდები ბიჭო, ესე დავაგდებ ხოლმე და მერე გამოვყლევდები ხოლმე. რას აკეთებ ბიჭო? მოვიგე. ჩემი კაი. შუა. ოჰოჰოჰო. ესე 2x-ზე დავსვამ ხოლმე. შეჩემა, მერე გამოვყლევდები ხოლმე. ესე მერე გადავალ აგერ სკინი მიდევს შეჩემა 2x მოუნიშნავ ისევ მერე რაღაც ყლეობას ვიზამ მარცხნივ გადაუანგარიშებ, წავაგებ შეჩემა მერე 690 დოლარით შევალ ისევ აქ ასე სამს სწრაფს მოუნიშნავ შეჩემა არ დააგდებს, მერე ოპ დააგდებს. მერე გადავდივარ შეჩემა ამ აპგრეიდში ესე 2x უნიშნავ 157 დოლარიანი დანა სახლში მომაქვს, მერე ვარეფრეშებ შეჩემა ესე. რას აკეთებ ჩემი? რას ნერვიულობ შეჩემა დავარდა ესეც რა გჭირს მაგის დედა შევეც. კაი არ დავარდა 5x-ზე მერე ესე გადავდივარ და ესე. ოი აღარ არ აქვს ფული. ძალიან შევყევი ხო? დოთი, უყურე, არასდროს არ ინერვიულო, იმიტომ რომ 3500 როცა გაქვს, აქ ესე გადახვალ ამ დილერში, ესე წერ, ესე გადადიხარ, ესე ორ სკინს ნიშნავ 10x, რამოდენიმე სკინს მონიშნავ, მარცხენა მხარეს მიუთითებ და დაატრიალებ ეს. აქ უყურე უნდა, აქ უნდა წააგო, აქ უნდა წააგო, ეს უნდა მონიშნო, მერე ორი ცალი უნდა გახსნა, აქ უნდა დაგიგდოს ეხა ვულკანიან პრისტრიმი. ეხა უყურე დაგიგდებს ყლეობებს, გადადიხარ ამ ყლეობებს ორი გზე ნიშნავ, ამას აგდებ. უეჭველი დააგდი ამ 212 დოლარს ყიდი, მერე გამოდიხარ. ბიჭო, რას აკეთებ ეხა? გამოდიხარ, მერე ამას ნიშნავ ორ ცალს. აქ უყურე ეხა ანუ ონიტაჯის დააგდებს რა. ჩემი დედა შენ. ოპა. რა ღირს ბიჭო, ეს არ გამო. ჩემი დედა! ვახ, ჩემის რა. 80 დოლარი და ბიჭო ჩემი. ვინა ვარ მე? ბიჭო, CS-ის მეფე არის ძმაო, ეს კაცი ჩემი კაი. პატარა ქამბექა ზორა რევა ზორა სამი. ბიჭო 80 დოლარი აი როგორ გააკეთე ბიჭო? უყურე ხა, ავდივართ. უყურე ხა რას ვაკეთებ, დოთი. ეხა შეიძლება მაგარი ყვერობა ვქნა, მაგრამ 3000 დოლარამდე დავატრიალო და დასში დავიტოვოთ. დავაი. ეს შეიძლება ძვირი ღირდეს, რო იქ ინჰერიტენსი არ არის ცუდი სკინი. ავუშვათ კიდე. ბიჭო, ეს აი ეს ღირს ყველა ნახე ეს რა ღირს. არ დააგრებს მაგას იცი. ანუ, დოთი, სწრაფად უნდა გავუშვა ძმა. კარგი. კაი, ეხლა რამდენი იქსები, დავაი. მოდი 5x გავუშვი მაგის და ცოტა. მარცხნივ მარჯვნივ. მარჯვნივ. აქეთ? ხო, დავაი, მარჯვენა იწვევს. აი, შევიჯვით? არა, ისედაც ვერ დავაგდებთ სამწუხაროდ. დალშე? დალშე 2x-ზე გააკეთე, მოდი რა. მარცხნივ მარჯვნივ? მარცხნივ. მაშინ მარჯვნივ დავუშვებ. აი დაგაჯერები და შეჩემა, კაი რა. ეხა მაინც ხომ მარცხნივ იქნება ეს დედა მოტყნული. აბა რა, ბიჭო, აბა რა. რამდენი იმას? 600. ეს 5x-ზე შეგვიძლია გავუშვათ, არაფერი ისეთი თანხა არ არის. აი 3 და 6 გვაქვს. ეხა ჩვენ შეგვიძლია ესეთი რაღაც გავაკეთოთ. მოჭერა გაქვს კარგად, მითხარი. დავაი. აუ, კაი, შეჩე. გადადი. ხელად მანერი. რა ღირს ეხა ეს? აუ დაგვენძრა. ვახ. გავუშვა? დავაი. მარჯვნივ მარცხნივ არ მკითხა ეს. კაი, გააჩი. ბიჭო, აი სულ ეგ მჭირს, ანუ ვღორობ, მერე რაღაც მაგარი ღორი ხარ შენ. მერე აჰა შეჩემა ღორი თუ ვარ. მერე? აჰა. დაგენძრა, აღარ არის. ბიჭო, ენძრევათ ბოზებს. გავუშვი, ა. აუ, არა. რაღაცა და ჩემი რა მასტერკლასებს ატარებს. მოიცა, აქ უიაპორი, ეს უეჭველი. მოჯვი დანა, შენ დედას შევეცი. მოცადე? დავაი. ეს რო დაждდეს ახლა კლევარ. დაიკიდე ყუთეს. არ უწევდა. უყურე, 75184 და წკაპან. ეს მერე 10x-ზე და წკაპან. აი კარგად იყო, ალბათ უნდა. უყურე ხა 2031 დოლარში რასაც ვაგდებთ, ყველაფერს ვიტოვებთ, გაწვავს? დავაი. ვაფშე გავუშვი. ორი ცალი მოგვივა რა. ოპ. ვა. იცოდე. აი. აბა ვიტოვებთო. აბა ვიტოვებთო შეშემა. ვიტოვებ შეშემა, რა განერვიულებს. ეს ვერ დავაგდეთ. დოთი უყურე. ხო, ამას ვერ ვაგდებთ მერე. ერთი პრინციპი არსებობს დედამიწაზე. ხო. ესე, 2x ნიშნავ, ეს 1350 დოლარი მოგაქვს ოჯახში. მოგაქვს. აი უყურე ხა. 1 და 5 ნიშნავ მოგაქვს ოჯახში. რა გაცინებს? აი რა რას ვაკეთებ ბიჭო? აურისკე რა. აი ჩავიყვე. ფული არ მიაგებს რა. ბიჭო, შევინახოთ ეს ფული რას დაგვრჩა. არაფერი არ დაგვრჩა. კაროჩე, მე ხო ღორი ვარ. ანუ იდეაში ეხა აი რამდენიც პროფიტში გავედი და რამდენჯერ შეგვეძლო რომ გავჩერებულიყავით. ხალხო, გამოიყენეთ პრომოკოდი. არ იღოროთ. არ იღოროთ ხო, პრომოკოდი გამოიყენეთ LCCSGO დეპოზიტის დროს და არ დაგავიწყდეთ. რო არ იღოროთ. ხო, და მოკლედ გიცურებთ წარმატებებს გათამაშებაში. კარგად..